Ինֆեկցիոզ ավարտում ყოფოს გენერალური დირექტორი თანამდებობაზე რჩება თენგის ცერცვაზე განაგრძობს თავის მოვალეობას და ცხელების ცენტრებისა და კლინიკების მართვას განცხადებას კლინიკის პიარ მენეჯერი გოგა ბერიძე აკეთებს. მისივე ინფორმაციით თენგის ცერცვაზეს დაგეგმილი აქვს აჭარის რეგიონში ვიზიტი, სადაც ის COVID ვითარებას ადგილზე გაეცნობა. გოგა ბერიძე ასევე განმარტავს, რომ თენგის ცერცვაზე რჩებოდა და რჩება მართველი პარტიის აქტიურ მხარდაჭერად.